Ეკოლოგიური სამართლის ცენტრი თბილისის ზღვისთვის რეკრეაციული ფუნქციის შესანარჩუნებლად ბრძოლას აპირებს. ამში შეხვდეთ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ცენტრის იურისტმა ნიკოლოზ მჟავანაძემ განაცხადა თბილისის ზღვაზე რკინიგზის შემოვლით გზისა და 2015 წლის ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისთვის ოლიმპიური სოფლის მშენებლობას პარტიის წევრები გარემოსთვის საფრთხის შემცველად აფასებენ. მათი თქმით იმისთვის, რომ თავიდან იქნას აცილებული მოსალოდნელი ეკოლოგიური საფრთხები, ეკოლოგიური სამართლის ცენტრის დახმარებით თბილისის ზღვის გადარჩენის საინიციატივო ჯგუფი შეიქმნა. ამისათვის, რომ აღიკვეთოს ის ქმედებები, რომელსაც ახორციელებს ქალაქის ხელმძღვანელობა, შეიქმნა თბილისის ზღვის გადარჩენის საინიციატივო ჯგუფი, რომელიც უკვე აერთიანებს ასპირომებას და მათი ფუნქცია იქნება ეკოლოგიურ სამართლის ცენტრთან, ანუ ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციას ერთად ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ქალაქის ინფრასტრუქტურა განვითარდეს, ოღონდ არა რეკრეაციის და ეკოლოგიის ხარჯზე. ამ ჯგუფში გაერთიანებულია თბილისის ზღვასთან ახლო მდებარე მოსახლეობა, რომლებიც დაინტერესებული არიან ამ თბილისის ზღვის ეკოლოგიური საკითხებით. ისინი მონიტორინგს გაუწევენ ამ აღნიშნულ საქმიანობას და ჩვენი მიზანი არის, რომ ამ საქმეში ჩართოთ კომპეტენტური ხალხი, რომელიც ეკოლოგიური სამართლის ნორმების დაცვით ჩაატარებს აღნიშნულ მშენებლობებს და გაუწევს ზედამხედველობას, რათა არ დაირღვას თბილისის ზღვის ეკოლოგიური საფარი.